დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში ხულოს მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში სათამაშოების დეფიციტია. პატარები დაზიანებული თოჯინებითა და მანქანებით ერთობიან. რატომ არის სათამაშოების არასაკმარისი რაოდენობა ბაღებში, რას იწვევს სათამაშოების დეფიციტი და რამდენად მნიშვნელოვანია მისი როლი ბავშვების გონებრივ განვითარებაში. გეგმავენ თუ არა და როდის მოხდება ტენდერის გამოცხადება. ჯემალ ართმელაძე ხულოს ბაღების გაერთიანების დირექტორის მოვალეობის შემსრულებელია სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ჯემალ, მადლობა გადაცემაში. მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისათვის. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ ვისაუბროთ. ხულოს მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში სათამაშოები არასაკმარისი რაოდენობითაა. არსებულის ნაწილი კი დატეხილი და მწყობრიდანაა გამოსული. ხშირ შემთხვევაში სათამაშოებისთვის განკუთვნილი თაროები ცარიელი რჩება და მთლიანი ოდენობაც ერთ კალათში თავისუფლად თავსდება. ერთ-ერთი ასეთი ქედლების საბავშვო ბაღია. სკოლამდელ განათლებას აქ 33 ბავშვი ეუფლება, სადაც ორი ჯგუფი ფუნქციონირებს. გარესამყაროს ბავშვები ძირითადად ასაწყობი კუბებით, მწყობრიდან გამოსული თოჯინებით და მანქანებით ეცნობიან. ბაღის აღმზრდელის თქმით, საკმარისი ოდენობის სათამაშოები ჰქონდათ, თუმცა დროთა განმავლობაში დიდი ნაწილი გატყდა. მრავალფეროვანი სათამაშოები იყო, ოღონდაც 2 წელი გავიდა მას შემდეგ თითქმის და წელს გამოცხადდება ახალი ტენდერი და ველოდებით ახალ სათამაშოებს. ანალოგიური ვითარებაა უჩხოს საბავშვო ბაღშიც. დაწესებულების მენეჯერი ამბობს, რომ ბავშვის განვითარებისთვის სათამაშოებს მნიშვნელოვანი დანიშნულება აქვს და დასცენს, რომ ბაღი უახლოეს პერიოდში ახალი სათამაშოებით შევივსება. სათამაშოები ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის, სათამაშოებით თამაშით იზრდება ბავშვი და სწავლობს რაღაცეებს, თუნდაც ფერებს სწავლობს, დათვლას სწავლობს, რაღაც საწყობას სწავლობს, პროფესიებს რაღაცით ეცნობა, რო ვთქვათ, თამაშით. ბაღისთვის სათამაშოები ბავშვებისთვის არასდროს არ არის საკმარისი, ყოველთვის ბევრს ითხოვნებს ბავშვები, მაგრამ გაერთიანება ცდილობს, რომ თავისი დაბალი ბიუჯეტის მიხედვით მაქსიმალურად შეეცადოს, რომ მოამარაგოს საბავშვო ბაღები. ბავშვის გონებრივი განვითარებისთვის სათამაშოები რომ მნიშვნელოვანია, ამაზე ფსიქოლოგებიც საუბრობენ და საბავშვო ბაღებში მრავალფეროვანი სათამაშოების საჭიროებას გარესამყაროს თამაშის გზით შეცნობით ხსნიან. ბავშვის აღზრდის საქმეში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სათამაშოებისა და თვალსაჩინოებების გამოყენებას. ვცდილობთ, რომ ხარისხიანი სათამაშოები შემოვიტანოთ, ჯერჯერობით ამა ჩვენ ცალკე დადგენილება არ გვაქვს მიღებული, მაგრამ უახლოეს პერიოდში ველოდებით და შემდეგში ალბათ გავითვალისწინებთ, რა სახის სათამაშოები უნდა იქნა შემოტანილი საბავშვო ბაღებში. საბავშვო ბაღებში სათამაშოები რომ დეფიციტურია, ამას გაერთიანებაშიც ადასტურებენ და აცხადებენ, რომ მიმდინარე წლისთვის დაახლოებით 20,000 ლარის სათამაშოს შეძენას აპირებენ, თუმცა ორგანიზაციას ამ დროისთვის ბიუჯეტში ამ მიმართულებით თანხა არ აქვს. არ აკმაყოფილებს და დეფიციტია აუცილებლად განისაზღვრება იმისათვის, რომ ჩვენ გვინდა რომ დღეს სათამაშო არის ერთჯერადი და ამიტომ ყველაწლიურად შევიძინოთ ერთი თუ არა ორჯერ მაინც წელიწადში. სად ვართ მე მუნიციპალიტეტის მიერ გვაქვს უკვე დირექტივა მიღებული, რომ აი ერთი თვის განმავლობაში ან თვენახევარში შევიტანთ იმ რაოდენობას, რაც რომ დააკმაყოფილებს ყველა საბავშვო ბაღში რაოდენობის მხრიდან სათამაშოებს. ხულოს მუნიციპალიტეტში ამ დროისთვის სულ 20 საბავშვო ბაღი და 7 ალტერნატიული ჯგუფია. სკოლამდელ განათლებას აქ 800 ბავშვი ეუფლება. მიმდინარე წლის მთლიანი ბიუჯეტი კი 1,475,051 ლარია. თანხის დიდი ნაწილი ხელფასებსა და ბავშვთა კვებაზე იხარჯება. გადაცემის მეორე ნაწილი და სიუჟეტი მომზადებულია ამერიკის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით. მადლობა სიუჟეტისთვის. ბატონ ჯემალ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მადლობა. რამდენ ხანში ერთხელ უნდა მოხდეს საბავშვო ბაღებში? საბავშვო ბაღებში ყოველთვის გვაქვს ჩვენ გეგმიურად ან წლის დასაწყისი და წლის ბოლოს შეგვაქვს ყოველთვის. მაგრამ წლის დასაწყისში შევიტანეთ 2017 წლის დასაწყისში 11,000 ლარის ოდენობის ტენდერი ქონდა გამოცხადებული, მაგრამ წლის ბოლოს და სექტემბერში ვერ შევიძინეთ იმის გამო, რომ უკვე ბიუჯეტში ცვლილება არ ქონდა, რომ წინ საარჩევნო პერიოდი იყო. საარჩევნო პერიოდმა წინასწარო გაგეთვალისწინებინათ ეს ყველაფერი? წინასწარ ახლა ბიუჯეტის დაცვლილებასთან დაკავშირებით, ანუ გეგმავთ ასე ძირითადად და სად ვართ უკვე რომ აი უახლეს დროში ჩვენ რაც დანაკლისი გვაქვს, ყველა შევიტანთ აუცილებლად. ბოლოს როდის შეიძინეთ სათამაშოები ამ ბაღებში?
ანუ 2016 წლის დასაწყისში რა. დამთავრებისა და 2017 წლის დასაწყისში. ანუ ასე წლის ბოლოს ვაცხადებთ ყოველთვის დიდ რაოდენობის ტენდერს. და თქვენ ამბობთ, რომ არჩევნებმა შეიწირა ბავშვების გასართობები? გასართობები შეიწირა, არა, ბიუჯეტ დასრულებაში ცოტა ეს მოხდა ასეთნაირი იმით, თუ არა ჩვენ სხვა არ ქონია ისა და გვაქვს რომ ახლა შევიძენ და მერია მუნიციპალიტეტი გვეხმარება იმისათვის რომ გქონდეს ყველა ეს ხომ არ იყო მოულოდნელი არჩევნები ხომ დაუგეგმავი არ იყო და ვადამდელი არ იყო. იცოდით რომ არჩევნები უნდა ყოფილიყო ოქტომბერში შემოდგომაზე ყოველ შემთხვევაში და რატომ არ დაიჭირეთ თადარიგი რომ ბავშვების ინტერესები არ შეწირო და თუნდაც ზაფხულში არ დადეგებზე გეყიდათ ეს სათამაშოები და შეგეტანათ სექტემბერში დასაწყობების პრობლემა გქონდათ თუ რაში იყო საქმე? დასაწყობების პრობლემა არ ქონდა. ჩვენ უფრო დიდი მნიშვნელობა რასაც რომ ქვია უფრო კვება გვაქვს, ანუ ინფრასტრუქტურა უფრო მოვაწყოთ და ასეთ იმაზე უფრო გეგმებით ქონდა ძალიან წარმართული და ეს პერიოდი რაღაცნაირად ვეღარ შევიძინეთ მაგის გამო. ან თქვენ მიგაჩნიათ რომ სათამაშოების არ მიმაჩნია, არასწორია, მაგრამ რაღაცნაირად გვაქვს მაინც. თუ არ გვაქვსო, არა, გვაქვს, მაგრამ ის რაოდენობა გვაქვს, მაგრამ დამტრეული ის რაოდენობა არ გვაქვს, რომ რაც არის მე წლის დასაწყისში 4 ბაღი გვაქვს გახსნილი, იქ ახალი გვაქვს შეტანა. იქ შეიტანეთ ახალი, იქ როგორ მოახერხეთ ახლის შეტანა? იქ ახლა შეტანილი გახსნის პერიოდთან დაკავშირებით უკვე ავტომატურად ყველაფერი ახალი შეგვაქვს და ის გათვლილია ყველა. ესენია 4 საბავშვო ბაღი, ეს კორტოხი, მეკეიძიები, ფაჩხა და თხილვანა. რომელიც ახალგახსნილი ბაღებია და იქ გვაქვს შეტანილი. კი ბატონო. 20,000 ლარის სათამაშოების შეძენას ვაპირებთო სიუჟეტში ამბობდით, მაგრამ თანხა არ გვაქვს. როდის მოხდება ეს საბიუჯეტო ცვლილებები და წლის ბოლომდე ბავშვებს ეკნება? წლის ბოლომდე ექნება სათამაშოები მაგ რაოდენობის მაგ ბიუჯეტით, რაც რო არის 20,000 ლარის უკვე მუნიციპალიტეტმა შეძლობს და საკითხი უკვე მიღებული გვაქვს იმისათვის, რომ შევიტანოთ სათამაშოები საბავშვო ბაღებში. სატენდერო დოკუმენტაცია მზად გაქვთ, აი თქვათ, როდის არჩევნები და მეორე დღეს, მესამე დღეს ერთ კვირაში, როდის იქნება შესაძლებელი, რომ ტენდერსაც გარკვეული ვადები ჭირდება, შეიძლება ჩავარდეს ტენდერი და ასე შემდეგ და. ახლა რა ტენდერი არ ჩაგვივარდება, იმიტომ რომ ჯერ არ ქონია ასეთი ისა რომ ჩავარნილიყო ტენდერი. ბუნებაში ყველაფერი შეიძლება დაუშვათ, ამიტომ მიგულისხმობ ვადებში როგორ არის. ვადებში ახლა რაც რომ გათვლილი ვადები გვაქვს, მაგ ვადაში ჩვენ უკვე მზადა ვართ, რომ მომზადებულია თითქმის ყველაფერი და ჩავეტევით რომ შევიტანოთ. თითქმის ყველაფერი რა გაქვთ მომზადებული? ანუ სატენდერო დოკუმენტაცია და შერჩეულიც გვაქვს რანა შევიტანოთ და რა უფრო რაოდენობისა გვინდა. როგორია პირობები, სატენდერო პირობები და რატომ ხართ ესეთი დარწმუნებული რომ არ ჩავარდება? მესმის რომ არ გქონიათ პრაქტიკაში, მაგრამ რატომ არის ეს ტენდერი მომხიბვლელი იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა მიიღონ მონაწილეობა ტენდერში? რა სახის სათამაშოებზე აცხადებთ ტენდერს? გექნებათ რაიმე სიახლე თუ არ გექნებათ? სათამაშოები ძირითადი სიახლე ახლა რა გვექნება? გვინდა კარგი ხარისხისა შევიძინოთ და რაც რომ შეესაბამება ის რომ იყოს თვალსაჩინო მოსაწონი საბავშვო ბაღისთვის აღზრდებისათვის და კარგი ხარისხიანი რასაც შეიძლება. ბატონ ჯემალ 20-ზე მეტი საბავშვო ბაღია ხულოში. ხულოში გვაქვს 20 მოქმედია დღესდღეობით და 3 ვემზადებით გასახსნელად. კი ბატონო და 23 გვაქვს. 20,000 ლარი საკმარისი იქნება იმისთვის, რომ სრულად აღიჭუროს ეს საბავშვო ბაღები სათამაშოებით. ანუ 2019 წლის ბიუჯეტში წლის დასაწყისში გვაქვს უკვე 30,000 ლარი. ეს გასახსნელი ბაღებისთვის თუ ყველასთვის? ყველასთვის უკვე. და მაშინაც გეგმავთ უკვე შეძენას და ამიტომ ჩავეტევით. ეს 20,000 2018 წელს მოესწრება, რასაც მანამდე საუბრობთ? დიახ, მოესწრება. და საჭიროებს საბიუჯეტო ცვლილებებს თქვენი საუბრიდან გამომდინარე. ანუ ჯერ თანხა არ არის გაერთიანებაში. გაერთიანებაში გვაქვს, მაგრამ იქ ბიუჯეტში ცვლილება პროცედურებია საკრებულოს გვაქვს ფინანსური გეგმით
გავაკეთებთ მაგას. კი ბატონო. ამ 20,000 ლარის სათამაშოებში იგულისხმება მხოლოდ ის სათამაშოები, კუბები, თოჯინები, მანქანები, რაზეც თქვათ არის საუბარი თუ ატრაქციონები, რაღაცა პატარა მინი საქანელები, აი რა ტიპის სათამაშოებზე არის ლაპარაკი? ახლა ატრაქციონები და მაგეთ ვერ შევიდეთ. ვერ შეიძლება. ვერ შევიდეთ, იმიტომ რომ 20,000 ლარი ფიზიკურად არ ეყოფა მაგას. აი მშობლების მხრიდან თუ მოყვება ამას პროტესტი, რომ დამტრეული სათამაშოდ თამაშობს ბავშვი, რომელიც დილით მოყავს ბაღში საღამოს მიყავს და მთელი დღის განმავლობაში აი უფეხო თოჯინით რო თამაშობს ბავშვი. არ ქონიათ აი შემთხვევა, მხოლოდ მაცნე როცა დაინტერესდა, მაშინ აღმოჩნდა ეს ყველაფერი, თუ მანამდე აი პრეტენზიებით ან ბაღის მასწავლებელს, ან დირექტორს გამგეს არ უთქვამს თქვენ. არვე, ახლა მასეთი ისინიც არ გვაქვს, ახლა მთლად მასე რაც რო ამბობთ, მასეთი თოჯინებიც ამოღებული გვაქვს ბაღებში, რომ არ ქონდეს რაღაცა. შეხვდა გქონდა, რომ ხელი არ ქონდა თუ რაღაცა. აი კადრებში ჩანდა თოჯინის ფეხი სიუჟეტში. შესაბამისად, რომელიღაცა თოჯინას საკლდა ის ფეხი, რადგან ცალკე იყო. ამას გულისხმობ ბატონო. არ ვიცით ვერა. კი ბატონო. არ ჩანდა კადრებში შემეცნებითი სათამაშოები. რაღაც ისეთი რაც ბავშვის გონებას განავითარებს, ფსიქოლოგიც საუბრობდა, გონების განვითარებისთვის სათამაშო ხომ არ არის მხოლოდ იმისთვის, რომ ბავშვი გაერთოს, არის იმისთვისაც, რომ რაღაც შემეცნებითი. ვთქვათ, ამაში ამ სატენდერო პირობებში, თუნდაც აი რაღაც შემეცნებითი სათამაშო, აი რა ტიპის, ცოტა მეტი მინდა რომ გათქმევინოთ და აი ფერადია თუნდაც ანბანი, ციფრებიანი, ნაწერებიანი კუბიკები, კუბები, რა ვიცი, ცხოველები. აი რა სატენდერო პირობებში რა გიწერიათ? მიგვითხრით ვრცლად. აი სათამაშოები ზუსტად რომ არის ასაწყობი კუბიკების რაც შეეხება, ასაწყობი ფაზლები რაც შეეხება, თუ გინდა დომინო, ანუ ეს რაც ნახატებია, ბურთები, ლოტო, სულ ეს რაც რომ არის, ხო, აუცილებლად საჭიროა და ბავშვისთვის არის, რომ შევიძინოთ მაგენი ყველა და ზოგსაც გვაქვს მაგენი. გაქვთ. აი ეს დოკუმენტაცია ხარჯთა რიცხვაა, თქვათ, რის შეძენასაც აპირებთ თუ ფურცლები, რომლებითაც წარმოდგენილი გაქვთ რა? აქ ახლა ჩვენ გვაქვს სანაყოფები ბიუჯეტისა ყველა მაგალითად საშტატო ერთეულების ხელფასი რა გვაქვს. შტატგარეშეები რა გვაქვს. ეს რატომ მოიტანეთ, თქვათ, კარგი სახარბიელო ხელფასებია ხულოს საბავშვო ბაღებში, ამაზე გინდათ ხაზის გასმა? ამ მხრივ რა მდგომარეობაა, რადგან თქვათ სათამაშოები უკვე გავიარეთ. სახარბიელო ახლა არ არის, პასუხისმგებლობა აქვს ყველა ადამიანს აღებული სამუშაო მხრიდან, მე ახსაზრდელებთან გვაქვს საუბარი და ძალიან, მაგრამ ხელფასებთანაც რა თქმა უნდა, ახლა მატება გქონდა 4 თვის უკან, ზოგს დაემატა 30%, ზოგს 50% და მადლიერი ვარ მერიისგან, რომ მიიღო. ამის საშუალებას იძლეოდა, თქვათ, ბიუჯეტი და საბიუჯეტო ცვლილებები ამ მხრივ იყო შესაძლებელი მაშინ. მაშინ რატომ არ იფიქრეთ სათამაშოებზეც ხელფასთან ერთად? სათამაშოებზე ჩვენ შევიტანეთ მეთქი კიდევ ერთხელ ხსნით. 4 ბაღში, რომელიც ახალი გახსენდა. ახალ ბაღებში და ამას ბაღების ახსაზრდელებმა რა დააშავა? 11,000 ლარი რაც რომ მქონდა, ცოტა რაოდენობისა იყო, მაგრამ მაინც შეტანილი გვაქვს. თლად ისე არ არის ახლა იქ რომ მოძველებული არა, მაგრამ ახალები გვაქვს შეტანილი, მაგრამ ახლა რომ ხანდაზმული გახდა 4 თვე გევიდა თუ 3 თვე აღინიშნება რომ არ ყოფნის ის რაოდენობა. ბოლო კითხვას დაგისვამთ. წელს 2018 წელს გასაგებია რომ 2019-ში თქვენ გაქვთ 30,000 ლარი დაგეგმილი რომ დახარჯოთ სათამაშოებზე. 2018 წელს მოასწრებთ საბიუჯეტო ცვლილებებს და ეკნებათ ბავშვებს ვიდრე საახალწლო არდადეგებზე წავლენ სახლში. კი ბატონო, გვექნება. კარგი, მადლობა. ჯემალ ართმელაძე, ხულოს ბაღების გაერთიანების დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.